ჩინეთის ერთ-ერთი პროვინციის ძიანშის მთავრობის წევრები აჭარის უმაღლეს საბჭოს ეწვივნენ. ძიანშის ეკონომიკის დეპარტამენტის წარმომადგენლებმა რეგიონის გაცნობითი ხასიათის შეხვედრების მიზნით ჩამოვიდნენ. აცხადებენ, რომ მომავალში რეგიონში სხვადასხვა ინვესტიციის განხორციელებით არიან დაინტერესებული. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მათ მრეწველობისა და ხილბოსტნეულის გადამამუშავებელი საწარმოების ამოქმედების მიმართულებით ესაუბრა. ჩინეთის დელეგაციამ ინტერესი ტექსტილის ქარხნების ამოქმედებისა და ტურიზმის მიმართულებით გამოხატა. Переведи, чтобы... Напомнит о Грузии. 非常漂亮。 Вот у меня... ჩვენ საქართველოს გაცნობის მიზნით ვეწვიეთ. აქ მრავალი მიმართულებითაა შესაძლებელი ბიზნესის წარმოება. იქნება ეს სოფლის მეურნეობა, ტურიზმი თუ სხვა. მომავალ წელს ჩვენ აუცილებლად დავუბრუნდებით და უფრო დავკონკრეტდებით თუ რა მიმართულებით შევძლებთ თანხების დაბანდებას. ჩვენ და დავაინტერესოთ ის მეორე მხარე 60 მილიონი ადამიანის სადაც ცხოვრობს იმ დეპარტამენტის ეკონომიკური სამსახური რომ ინვესტიციები მოვიზიდოთ ჩვენკენ ამ შემთხვევაში აჭარისაკენ მე ველაპარაკე რომ ის იმყოფება ჩაქვში სადაც არის პირველი კერა მეჩაიობის განვითარებისა და ამას მივაბი რა თქმა უნდა გადამამუშავებელი მრეწველობა რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვფიქრობ რომ ამ ჩვენ საუბარს გაგრძელება ექნება ისინი დაინტერესდნენ და დაგვიტყვეს რომ მომავალ წელს აქ ჩვენთან ჩამოვა ბიზნესმენთა და ეკონომისტთა სპეციალური დელეგაცია